როგორც ყოველთვის მთელი მათი საარჩევნო კამპანია ტყუილზე არის აგებული, ესენი ფიქრობენ რომ შესაძლებელია მარნეულელი ამომრჩევლების მოტყუება, მაგრამ არაფერი არ გამოვა. ეს იყო მათი სამუშაო სტილი ხელისუფლებაში ყოფნის დროს. დღესაც გრძელდება იგივე სტილით ყველაფერი, მაგრამ მარნეულელებმა კარგად იციან ვინ ვინ არის, ვინ სადგას და ეს ტყუილები და სიცრუეზე აგებული საარჩევნო კამპანია არაფრის მომტანი არ იქნება მათთვის.